ქართველი სტარტაპერების შესაძლებლობებზე და მათ იურიდიულ მომსახურებაზე ვისაუბრებთ. მომდევნო რამდენიმე წუთის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში მომუშავე ქართველი სტარტაპერებისთვის საემიგრაციო პრაქტიკა ორიენტირებული არის ეფექტური და გრძელვადიანი იურიდიული სტრატეგიების შემუშავებაზე. სწორედ იმ გამორჩეული მიღწევების მქონე ადამიანებისთვის, ასევე ბიზნესმენებისთვის, რომელთაც ამერიკის ბაზარზე გაფართოება სურთ. მათთვის ხელმისაწვდომია არის როგორც არასაემიგრაციო, ანუ ვადიანი ვიზები, ასევე მუდმივი ბინადრობის უფლება, ეგრეთ წოდებული green card-ა. ამერიკული იურიდიული კომპანია ბრატერი ქართულ და არამარტო ქართულ სტარტაპებს ეხმარება გააფართოვონ მათი ბიზნესი ამერიკის ტერიტორიაზე, ასევე ამერიკის საემიგრაციო სამართალი და პოლიტიკა ორიენტირებული არის ტალანტის მოზიდვაზე და იმ ადამიანებისათვის შესაძლებლობების მიცემაზე, ვისი საქმიანობაც ამერიკის ეკონომიკაზე დადებითად აისახება. სწორი საემიგრაციო სტრატეგია კი აუცილებელი არის სტარტაპების როგორც ამერიკის ბაზარზე შესვლისათვის და მათი დაფუძნების ლეგალურად საქმიანობისათვის. ასევე ამ კომპანიების შემდგომ ეტაპზე გადასვლისას მომავალი განვითარებისთვის და დამატებითი უცხოელი ან ქართველი კადრების დასაქმებისათვის. ამერიკის იურიდიული კომპანიის ბრატერის უფროსი მმართველი ადვოკატი ქართველი ანა ქამხაძე არის, რომელიც სტარტაპებს საემიგრაციო საკითხებში სრულ იურიდიულ მხარდაჭერაში ეხმარება. ამას გარდა ქართველი ადვოკატი ეფექტურად ითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ რეგულაციებს და სრულად ფლობს ინფორმაციას საქართველოში არსებული კონკრეტული ორგანიზაციებისა თუ მედიის შესახებ, რაც ეხმარება მას ამერიკის საემიგრაციო სამსახურის მიერ მოთხოვნილი დოკუმენტაცია ქართული სტარტაპებისა და დამფუძნებლების შესახებ მაქსიმალურად ეფექტურად შეაგროვოს. ანა ქამხაძე დროებით იმყოფება საქართველოში და ის ახლა ჩვენთან ერთად არის. ანა, დილამშვიდობისა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. ვიცი, ორ დღეში ისევ შტატებში ბრუნდებით და კარგია, რომ დაგვითმეთ დრო და ქართულ სტარტაპებს ასეთ შესაძლებლობას ვაძლევთ, რომ ასეთ მათთვის მთავარ თემაზე უფრო მეტი ვისაუბროთ. მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით ჩემი მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. რეალურად ჯერ ქართულ სტარტაპერებს მათ ვისაც ეს თემა აინტერესებს. მოუყვეთ ბრატერის შესახებ. იურიდიული კომპანია, რომელიც შტატებში ფუნქციონირებს და თქვენ ხართ იქ მთავარი მმართველი ადვოკატი. რა კომპანია არის ეს და როგორ უნდა დაგიკავშირდნენ ქართული სტარტაპერები თქვენ? ბრატერის კომპანია ამერიკის ბაზარზე ოპერირებს უკვე 20 წელს მეტია და მიიჩნევა ერთ-ერთ ყველაზე წამყვან იურიდიულ კომპანიად საემიგრაციო საკითხებში. ამჟამად მე გახლავართ ბრატერის იურიდიული ოპერაციებისა და სტრატეგიების დირექტორი და ასევე უფროსი მმართველი ადვოკატი, რაც გულისხმობს იმას, რომ ვახდენ კომპანიის განვითარების სტრატეგიების შემუშავებას და ასევე უზრუნველყოფ კომპანიაში არსებული სხვა ადვოკატების ხელმძღვანელობას. ჩვენი სერვისები, რა თქმა უნდა, ძირითადად ორიენტირებულია ბიზნესისთვის, ინვესტორებისათვის და გამორჩეული უნარების მქონე ადამიანებისთვის, რომლებსაც საკმაოდ მაღალი მიღწევები აქვს თავიანთ სფეროებში. ჩვენი პრაქტიკა მთლიანად მოიცავს საემიგრაციო პრაქტიკას და ვახორციელებთ თუნდაც სტარტაპების, ინვესტორების და მაღალი უნარჩვევების მქონე ადამიანების დახმარებას იმისათვის, რომ მათ ეფექტურად მოახდინონ ამერიკის ბაზარზე გაფართოება, ემიგრაცია და მათ სამომავლო გეგმებში მომავალში ხელი არ შეეშალა. საკმაოდ ბევრი წარმატებული სტარტაპერი ყავს საქართველოში, რომლებიც ექსპორტზე გადიან, როგორც ევროკავშირის ქვეყნებში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. რა უნდა იცოდნენ მათ იურიდიულ ნაწილში? რა არის პირველი და მთავარი ინფორმაცია, რაც პირველ ეტაპზე მათი საქმიანობის გაფართოებისთვის, მეტი წარმატებულობისთვის და განვითარებისთვის საჭირო არის და უნდა იცოდნენ? უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან მწირე ინფორმაცია არსებობს ბიზნეს ვიზებთან დაკავშირებით, სამუშაო ვიზებთან დაკავშირებით და ბინადრობის, მუდმივ ბინადრობის უფლებასთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებულ green card-თან, რაც საშუალებას აძლევს ამ ადამიანებს მიიღონ არამხოლოდ სამუშაო ვიზა, რომელიც არის ვადაში შეზღუდული, არამედ მიიღონ ბინადრობის უფლება მუდმივად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატების მთლიანი საიმიგრაციო პოლიტიკა არის ორიენტირებული ტალანტის მოზიდვაზე და ასევე იმ კომპანიების ექსპორტზე მათ ქვეყანაში, რომლებსაც შეუძლიათ დადებითი ეკონომიკური გავლენა მოახდინონ ამერიკის ბაზარზე, ამერიკის საიმიგრაციო სამართალი იცნობს ძალიან ბევრი ტიპის საიმიგრაციო ვიზას, რაზეც ძალიან მწირე ინფორმაცია არსებობს. შესაბამისად, ხშირად ხდება ხოლმე, რომ სტარტაპების დამფუძნებლები ითხოვენ სხვა ტიპის ვიზას და ამაში წარუმატებლები არიან და შემდგომში ვეღარ ახორციელებენ ამერიკაში ემიგრაციას ან ბიზნესის გაფართოებას. პირველ
პირველ რიგში უნდა გაითვალისწინონ ის, რომ აუცილებლად უნდა დაუკავშირდნენ კონკრეტულად საემიგრაციო სამართლის ადვოკატს, პროფესიონალს, რომელსაც შეუძლია შეუდგინოს საემიგრაციო სტრატეგია, განსაზღვროს კონკრეტული ვიზის ტიპი, რომელიც მათთვის იქნება ხელმისაწვდომი და შემდგომში უკვე დაეხმაროს ამ სტრატეგიის აღსრულებაში. ეს იქნება დოკუმენტაციის მოპოვების პროცესი, თუ უკვე შემდგომში მთლიანი საქმის გადაგზავნა ამერიკის საემიგრაციო სამსახურებთან, რომლებიც რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში განიხილავენ ამ საქმეებს და ადასტურებენ, ესა თუ ის ადამიანი შეესაბამება თუ არა ამერიკისთვის, ამერიკის ინტერესებს და ამერიკის მიერ განსაზღვრულ რეგულაციებს. რა დოკუმენტაციას საჭიროებს ამ შემთხვევაში სტარტაპების დამფუძნებლები იმისთვის, რომ ეს ყველა საფეხური გაიარონ, რაც თქვენ ჩამოთვალეთ და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ იმისთვის, რომ ამერიკის ბაზრისთვის, ამერიკის ეკონომიკისთვის იყოს დამაინტერესებელი, დადებითად ამსახველი და ასე შემდეგ, რითაც უკვე საბოლოო საფეხურზეც დაკმაყოფილდება მისი მოთხოვნა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ არის ბევრი ტიპის ვიზები, არის ინვესტორებისთვის, რომლებსაც კონკრეტულად ფულის ჩადება უნდათ ამერიკის ბიზნესში, ან ახორციელებენ ბიზნეს საქმიანობას და იქ ბიზნესის დაწყებას. ამ შემთხვევაში შესაძლოა საერთოდ არ ქონდეს მნიშვნელობა დამფუძნებლების კვალიფიკაციას, თუმცა არსებობს ადამიანები, რომლებსაც აქვთ ძალიან ინოვაციური პროდუქტი, შექმნეს ინოვაციური სტარტაპები და ამ შემთხვევაში უფრო ყურადღებას ვამახვილებთ მათ კვალიფიკაციებზე და ვადასტურებთ, რამდენად გამორჩეულები არიან ისინი თავიანთ სფეროებში. აღნიშნული ვიზის ტიპები თვალისწინებს და სხვადასხვა ტიპის დოკუმენტაციას, მაგალითად გამორჩეული ადამიანებისთვის გვჭირდება, რომ დავადასტუროთ მაგალითისთვის, რომ მოვიყვანოთ, რამდენად კრიტიკული როლი აქვთ ამა თუ იმ ორგანიზაციაში, რამდენად არის მათი საქმიანობა დაფარული მედიის საშუალებებით, არიან თუ არა წარმატებული ორგანიზაციის წევრები, ახდენენ თუ არა თავიანთ სფეროში იმის ევალუაციას, რაც შრომები ქვეყნდება და ასე შემდეგ. ანუ დღეს თუ ემუშავებით ქართულ სტარტაპერებს, რა რაოდენობაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და რომელი სტარტაპერები არიან ამის თქმის უფლებათ უკვე, რომლებიც უკვე ამერიკის ბაზარზე დაფუძნებულები არიან და იქ გეგმავენ საქმიანობის გაგრძელებას? ზოგადად ჩვენი კომპანია მუშაობს ძალიან დატვირთულ რეჟიმში, რაც შეეხება ქართულ სტარტაპერებს. ბოლო დროის განმავლობაში ძალიან მოიმატა მომართვიანობამ. ეს ალბათ განპირობებულია იმით, რომ ბიზნესმაც გაანალიზა და მნიშვნელოვანია სწორი სტრატეგიული დაგეგმვა. ამჟამად შემიძლია გვაქვს რამდენიმე წარმატებული შემთხვევა, უკვე როდესაც მოახერხეს სტარტაპებმა ამერიკის ბაზარზე გაფართოება. ვინაიდან ყველას დასახელება ამჟამად არ შემიძლია, შემიძლია დავასახელო Capstone Group-ი, რომლის დამფუძნებელიც არის ირაკლი სარავა და რომელსაც ჰქონდა საკმაოდ მაღალი წარმატებები თავის სფეროში და ასევე კომპანია არის საკმაოდ წარმატებული ნიუ-იორკში. ძალიან დიდი მადლობა ანა გადაცემაში სტუმრობისათვის და მადლობა იმისთვის, რასაც თქვენ რეალურად ამერიკის ბაზარზე ქართველი სტარტაპერებისთვის აკეთებთ ეხმარებით. იქამდე სანამ ძალიან მოკლედ მინდა კითხვა და გისურვებთ სტარტაპერებსაც საინტერესებს, რა ფასი აქვს, საიდან სადამდე მერყევობს ფასი მომსახურების? როგორც აღნიშნე, სხვადასხვა ტიპის ვიზაზე იქნება სხვადასხვა ტიპის ფასი და შესაბამისად სირთულის მიხედვით და აპლიკანთა რაოდენობის მიხედვით, თუმცა იურიდიული მომსახურების ღირებულება იწყება $5,000 და შემდგომში განისაზღვრება რა ტიპის ვიზაზე არის ეს ვადიანი ვიზა, არის ეს ეგრეთ წოდებული გრინ კარტა და რა სირთულის кейსთან გვაქვს საქმე. მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ. ანა ქამხაძე, ბრატერის იურიდიული ოპერაციებისა და სტრატეგიების დირექტორი და ასევე უფროსი მართველი ადვოკატი იყო. ჩვენთან ერთად